სისხლის სამართლის კოდექსში დაეთმობა თუ არა ცალკე პრიმა მუხლიფემიცით, ანუ გენდერული ნიშნით ჩადენილ დანაშაულს. პარლამენტში უკვე დარეგისტრირდა კანონპროექტი, რომელიც გენდერული მოტივით ჩადენილ დანაშაულზე, განსაკუთრებით კი მკვლელობაზე სასჯელის გამკაცებას ითვალისწინებს. ფემიციდის და ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ სახალხო დამცველის აპარატის ცნობით მონაცემები საგანგაშოა. მსგავს ფაქტებზე წელიწადში ათეულობით საქმე შედის უფლება დამცველ ორგანიზაციებშიც. შეამცირებს თუ არა ფემიციდის და ქალთა ძალადობის შემთხვევებს ახალი კანონპროექტი, ეს ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში დამოქმედების შემდეგ ახდება ცნობილი, მანამდე კი გიორგი კობერიძე არკვევდა დეტალებს. ხელის გარტყმა იყო თუ ცემა იყო თუ ყვირილი იყო, ყველაფერი ხდებოდა ბავშვის თვალწინ. მარიამი თითქმის ერთი წელია ძალადობის მსხვერპთა თავშესაფარში ორ მცირეწლოვან შვილთან ერთად ცხოვრობს. ყვება რომ მეუღლე მუდმივად ეჩხუბებოდა, სცემდა და რამდენჯერმე ცივი იარაღითაც დაემუქრა. დანით დამდევდა, ერთხელ იყო ცულითაც იმას შემომივარდა ოთახში, თუმცა მამიდამის მოვე შემოუწვა წაღლიჯა. რო არ შეეჩერინა, თარ ვიცი რას იზავდა. ანუ მცდელობა ჰქონდა მკვლელობის. კი. სწორედ მსგავსი ძალადობრივი ფაქტების და ქალთა მკვლელობების შემცირების მიზნით შესაძლოა სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები შევიდეს. ქალის გაზრახ მკვლელობა მოტივირებული გენდერული ნიშნით, ანუ ფემიციდი, შესაძლოა განისაზღვროს როგორც დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი მკვლელობა. სასჯელი კი 11-დან 14 წლამდე დაწესდეს. რესპუბლიკელი დეპუტატის თამარ კორძაიას ინიციატივით მომზადებული პროექტით კოდექსში ასმერვე მუხლს ფემიციდის პრიმა მუხლი დაემატება. როდესაც უკვე აპრილში ისე ვარკეთილში ქმარმა მოკლეს ცოლი, ну, ფიქრობ, რომ ეს იყო ბოლო წვეთი. უფრო ძიმედ დაიშჯება, ვიდრე ჩვეულებრივი მკვლელობა. იმიტომ რომ ვიცით, რომ მკვლელობა ცუდია, მაგრამ რომ კლავ, იმიტომ რომ მიგაჩნია, რომ შენ გეკუთვნის როგორც ნივთი, ამისთვის უფრო ძიმედ დაიშჯები. აი ეს არის აქ მთავარი და მნიშვნელოვანი. და თუ მას ცემ, იმიტომ რომ შენ მიგაჩნია, რომ შენი ცოლია და ამაზე უფლება გაქვს, ან შენი ყოფილი პარტნიორია და უფლება გაქვს, ამის გამოც უფრო ძიმედ დაიშჯები. ფემიციდი, ანუ გენდერული ნიშნით განზრახ მკვლელობა განიხილება იმ შემთხვევაში, თუ დანაშაული ჩადენილია მეუღლის, ყოფილი მეუღლის, პარტნიორის ან ყოფილი პარტნიორის და ასევე ოჯახის სხვა წევრის მიერ. დაწესებული სანქცია მკაცრდება, თუ დანაშაული ჩადენილია ორსულის, არასრულწლოვნის ანუ მწეო მდგომარეობაში მყოფი ქალის მიმართ, ასევე ჯგუფურად და განსაკუთრებული სისასტიკით. მკვლელობის დაყოფა სხვადასხვა ფორმებად და კვალიფიციური ფორმების შექმნა ზოგადად მკვლელობაზე, ალბათ ნებისმიერ დანაშაულზე, საფრთხილო საქმეამდე რა გაზუსტიკაში გადავდივართ და შეიძლება იმდენი კვალიფიციური ფორმა გავაჩინოთ მე დანაშაულის, რომ ხამრობის კანონს და მსგავსოს სისხლის სამართლის კოდექსს. ფემიციდის განმარტების კანონში ჩაწერა სახალხო დამცველის რეკომენდაციაც არის, რადგან ფიქრობენ, რომ გენდერული მოტივით განზრახ მკვლელობის ფაქტების რაოდენობა ომბუდსმენის აპარატის ინფორმაციით საგანგაშოა. შემაშფოთებელია ქალთა მკვლელობების მასშტაბები საქართველოში, განსაკუთრებით კი ისეთი შემთხვევები, რომლებიც გენდერული ნიშნით მოტივირებულ ფაქტებს წარმოადგენენ. საკანონმდებლო ცვლილება მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს არსებულ ვითარებას. ქალთა მკვლელობები ასეთ პირობებში 50% შეადგენს სხვა დანაშაულების ფარგლებში მომხდარი ქალთა მკვლელობების რიცხვის. სახელმწიფო სტრუქტურების გარდა ქალთა მიმართ ძალადობაზე არასამთავრობო ორგანიზაციებშიც ათეულობით საქმეა შესული. დეპუტატ თამარ კორძაიას მიერ მომზადებულ კანონპროექტის ძირითად პრინციპს უფლებადამცველების ნაწილი იზიარებს, თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვს კოდექსში ცვლების შეტანის ფორმებზე. პრობლემა ცალსახად არის ძალიან მწვავე და მისასალმებელია, რომ პარლამენტარების მხრიდან მოდის ინიციატივა. არ ვფიქრობთ, რომ ფემიციდი უნდა იყოს ცალკე მუხლის სახე სისხლის სამართლის კოდექსში. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის უნდა იყოს 119 მუხლის, ანუ განზრახ მკვლელობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. გენდერული მოტივით ჩადენილ დანაშაულზე კანონის გამკაცრებაზე მომზადებული ცვლილებების განხილვა პარლამენტის კომიტეტებში ჯერ არ დაწყებულა. საკითხზე მსჯელობა შესაძლოა ორი კვირის შემდეგ იურიდიული კომიტეტიდან დაიწყოს.